მოგესალმებით, ობიექტივი კვლავ პირდაპირ ეთერშია. შეგახსენებთ, რომ ჩვენ მიმოვიხილავთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს და არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ზოგადად მსოფლიო მოვლენებს. ჩვენს ტელემაყურებლებს კი შევახსენებთ, რომ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 557-88-95-98 დაგვისვათ შეკითხვები აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით და სიამოვნებით გიპასუხებთ. მე კი ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, პატრიოტთა ალიანსის რუსთავის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი თორნიკე არევაძე. მოგესალმებით თორნიკე გენიცალი. მადლობა მოგზანებისთვის, მადლობა რომ დრო გამონახეთ და მოგზანდით ჩვენთან. მოგესალმებით ირმა, მივე სალმები ტელეკომპანია ობიექტივის მაყურებელს. მინდა მიულოცო ახალ სტუდიაში გადმოთვლა ობიექტივს და მადლობა. წარმატებები უსურვოთ. მადლობა დიდი. თორნიკე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავიწყოთ საქართველოში მიმდინარე მოვლენებიდან და პროცესებიდან, იმიტომ რომ ზოგადად ხედავთ, რომ ის, რაც ქვეყნის გარეთ დუღს, არანაკლებ დუღს ქვეყნის შიგნითაც, ხო? რას ხედავთ აი ამ დუღილში? ამ დუღილში ჩვენ ხედავთ ორ დაპირისპირებულ ძალას. ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ნუ ახლა ნაციონალური მოძრაობა ეს უკვე კრეფსიტი გახდა, თუ არა მასში შემავალი ის ყველა სხვა დანარჩენი გაერთიანებები, ვინც ყველა ერთობლივად იბრძვის, ეს რა თქმა უნდა არ ახალია და ეს ჩვენმა თაობამ ით უმეტეს ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობა უბრალოდ ესე გაშლილი, ხო? თორნიკე, ამდენი ხნის განმავლობაში 2012 წლის შემდგომ ფაქტიურად, ეს იყო 2016 წელს, რომ პატრიოტთა ალიანსი შევიდა პარლამენტში, მაგრამ აი ჩვენ ხედავთ, რომ 2016-ში ჩვენ ისეთი ხმის უმცირესობა ჰქონდა, რომ ფაქტიურად ჩვენ იქ ყოფნით, ჩვენ მხოლოდ მოსახლეობისთვის მნიშვნელოვან და ჩვენი ამორჩევლისთვის მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებს თუ ვაჟღერებდით, თუ არა იქ ჩვენ იქ ხმას მივცემდით რაიმე კანონს, არ მივცემდით რაიმე კანონს, ახალსიახლე შევიტანდით, ამას არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა, იმდენად ცოტანი ვიყავით, ხო? აი შემდგომ უკვე 2020 წლისთვის ჩვენ რას ხედავთ, რომ პოლიტიკურ ასპარეზზე მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ეს ხდება პარლამენტის შიგნით და ახლა ხედავთ, რომ პროცესებმა კვლავ გარეთ გადმოინაცვლა და ისევ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. თორნიკე, აი ეს ქართული ოცნების ლეიტმოტივი ამდენი წლის განმავლობაში, რომ შუა გაკრეფილია. ფაქტიურად შუა გაკრეფილია და დარჩენილია ეს ორი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც პოლიტიკას კი არაწარმოებს ქვეყანაში. ქვეყანა მიყავს არეულობისკენ, მეტი არაფერი, ხო? ჩვენ წინ ვერ მივდივართ პირიქით, აგერ უკან და უკან ვიხევთ, ხო? რას ნიშნავს ეს შუა გაკრეფილია? რატომ გააკეთა ეს ქართულმა ოცნებამ? მოდი ირმა, ცოტა უკნიდან დავიწყოთ აი ამ თემაზე საუბარი. ყველას კარგად გვახსოვს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, თავიდანვე გამოგვიცხადა ამ დამნაშავე რეჟიმის ნაციონალური მოძრაობასთან კოჰაბიტაცია გამოგვიცხადეს თავიდან. მიუხედავად იმის, რომ საზოგადოების დიდი მოთხოვნის, რომ დაჟილიყო ის დამნაშავე რეჟიმი, ქართულმა ოცნებამ დაიწყო ამ რეჟიმის გათეთრება, აი ამ ჟარგონული გაცოცხლება დაიწყო ამ რეჟიმის. კარგად გვახსოვს აი ჩვენ პოლიტპატიმრები, როდესაც გამთავისუფლდით, თუ როგორ აქტიურად მუშაობდნენ ქართული ოცნების იმდროინდელი ხელისუფლებაში მყოფნი, რომ რაც შეიძლება მინიმალურად ზარალი მიყენებოდათ ნაციონალურ მოძრაობას. ერთადერთი ობიექტივი იყო, სადაც ღიად შეგვეძლო გვესაუბრა ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებებზე, დანარჩენი თითქმის ყველა ტელევიზია, ну, რა თქმა უნდა, ხო, ნაციონალების ტელევიზიაში ჩვენ არც არავინ არ მიგვიყვანდა, მაგრამ სამთავრობო არხებზე თითქმის დაბლოკილი ვიყავით, რომ აქტიურად ხშირად არ გაჟღერებულიყო ამ ნაციონალური მოძრაობის აი ეს დანაშაულებები არ. შემდეგ უკვე ვნახეთ წინა საპარლამენტო არჩევნებზე, თუ როგორ პატრიოტ ალიანს როგორ წაგვართვეს ხმები, წაგვართვეს ნამდვილად მიღებული ხმები, საზოგადოების გვერდში დგომა. ყველას კარგად ახსოვს, თუ პატრიოტ ალიანსი როგორი მასშტაბური აქციებით გამოდიოდა, როდესაც პარლამენტში ვერ ვახერხებდით უკვე აი იმ სიმცი სირედი ჩვენი დეპუტაციით ვერ ვახერხებდით იმ ჩვენი პრობლემატიკის გაჟღერებას, უკვე ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად ხალხისთვის მიგვეწვლინა ხმა, თავრობისთვის მიგვეწვლინა ხმა. და ყველას კარგად ახსოვს ჩვენი რეზოლუცია, რომ გასამართლებულიყო დამნაშავე რეჟიმი.
Ასი ათასობით ხელმოწერა გვაქვს მიტანილი და ეს უგულველყო პატრიოტი. სანამ გააგრძელებოდის კიდე აქვე უნდა ჩართო აუცილებლად. Ай, რა კარგად აღნიშნე, რომ ჩვენი სიმცირის გამო, რომ ჩვენი იქ მარტო ვაჟღერებდით და მეტი ძალა და შეწედა, ხო, იმიტომ რომ ყველანაირად, ასე ვთქვათ, ლიკვიდირებულები და ხმაწართმეულები, ნუ დაგვავიწყდება სწორედ, აი, ქუჩაში გამოქონდა ჩვენის პროცესები, რომ ხალხისთვის გაგვეგებინა რა ხდება. მე რაღაცა მეხსიერება თუ არ ვღალატობს, აი, სწორედ იქ კულუარებში, საპარლამენტო კულუარებში, რომ დაიწყო ქართულმა ოცნებამ, რომ როგორღაც თავი მოეწონებინა ევროპისთვის და ორსქესიანთა ქორწინების შესახებ კანონის პროექტიც კი რომ განიხილებოდა და ჩვენ 60,000 ადამიანი გამოვიყვანეთ მაშინ გარეთ, ხო? იმიტომ რომ იძულებულები ვიყავით იქ ბრძოლით, რომ ვერაფერს ხდებოდით, გარეთ გამოგვეტანა ეს პროცესები სულ ყველაფერი და აი ასეც იყო, ამიტომ იყო ეს მრავალრიცხოვანი, იმიტომ რომ აქტუალურ თემებზე ვსაუბრობდით ჩვენ. ნამდვილად მასე არის, ირმა, უბრალოდ გავაგრძელებ იმ თემას, რომ აი ბოლო რეზოლუცია, ну, როგორ არ დაუჭირა, მაშინ ქართულმა უცნება მხარი. ბოლო საპარლამენტო არჩევნები გვინდა, აი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები მინდა გავიხსენო, იქაც ისევ ისე მოხდა, როდესაც პატრიოტ ალიანსის ხმები ვერანაირად ვეღარ შეყავდათ ეს კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, კი რამოდენიმე პარტიათ არის დაშლილი და იძახიან რუსულად, მაგრამ ხო ყველამ კარგად ვიცით, რომ ის ერთი ნაციონალური მოძრაობა არის. ვეღარანაირად ვერ შეყავდათ და იმ პატრიოტ ალიანსის და ეროვნული პარტიების ხმებით, გადანაწილებით ის 2 და 3-3 ადამიანი შეიყვანეს, რომელიც ერთობლიობაში ისევ გამოგვიცხადეს, რომ აქ მხოლოდ ქართული ოცნება და ეს ნაციონალური მოძრაობა დააყენეს პირველ რიგში. ეს საშინაო დავალება გვაქვს ევროპისგან, არ გახსოვთ პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ საშინაო დავალება იყო ესო და ჩვენი მხრებით ყოფდა შესაძრევიო ეს ნაციონალური მოძრაობა და ვასრულებდი ჩვენ ამ საშინაო დავალებას. ანუ იმ დავალებაში პირდაპირ ეწერო ეროვნული ძალები მოიშორეთ და ნაციონალური მოძრაობა უნდა მოიყვანოთ, რისთვის თორნიკე? იმისთვის, რომ აი დღეს რასაც ხედავთ, რომ ჩანაცვლება უნდა და სურს აშკარად იმ ტრულ ძალებს აქ ნაციონალების მოსვლა უნდა ისევ და უნდა ჩანაცვლეს ქართული ოცნება, აი ამ დღესთვის იყო ეს ყველაფერი მიმართული. აი თუ ბოლო 2 თვის განმავლობაში საქართველოში განვითარებულ მოვლენებს თუ დავაკვირდებით, თითქმის და ისე ვიგივე სცენარით მიმდინარეობს. დააკვირდით, სულ ორი ფთის გაჟღერება ხდება. აი ეს არის, რომ შუა უნდა გაიკრიფოს და უნდა იყოს მხოლოდ ამდენი წლის განმავლობაში იმის სახელი, რომ ქოცი თუ ნაცი. აი სულ არჩევანის წინაშე აყენებენ ადამიანს და ამ დროს საერთოდ ვიჩაგრებით ის ოპოზიციური პარტიები, ნამდვილად ოპოზიციური პარტიები, ნამდვილად ეროვნული ქართული პარტიები ვიჩაგრებით, რომლებიც არ მოვჩანვართ. ზუსტად ეს სცენარი არის, ჩემი აზრი არის ეს, რომ ზუსტად ეს სცენარი მიდის დღეს, რომ დაიწყეს პარლამენტში და დღეს უკვე პარლამენტიდან გამოვიდნა გარეთ და უკვე ქუჩაში გადაიზარდა ეს პროცესი. იგივე იყო ის განცხადება, ნათქვამი განცხადება, რომ შუა უნდა გაიკრიბოს. ზუსტად აი ამას ემსახურება ეს ყოველივე. თორნიკე, იცით, ძალიან გულსატკენი ამბავი. მოდით სანამ კითხვას დავსვა ზარია პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბრძანეთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამემშვიდობით. საღამომშვიდობით. გამემშვიდობით. მე სამტრედიდან გიყავთ. დე. ერთი რამ მინდა რომ თქვა, ცოტა მე სამ მოგაცხენდა. მე ჩემ ქართულ ხალხ შემევევლე. ჩემ ლამაზ საქართველოს შემევევლე. ერთი რამ მინდა შეგეკითხოთ. დე. მე თქვენი პარტიის გუნდში ვარ. მადლობა. ყველა მინდა ასეთი შეგიძლიათ დაგისვათ. დო აი ივანიშვილის ახლა აი იმენა ივანიშვილი ათერი პარტიას რომელიც არის ეს ოცნება რასაც ქვია. აი დაუდგებით გუნდში ყველა რომ ჩავარდეს საკუთარი პარტია. იგივე თქვენს გუნდში ვარ კავტოში. წყვეტილად ისმის, თუ შეიძლება ბრძანეთ კიდევ ხელმეორედ ვერ გავიგე. ივანიშვილის პარტია რომ ჩავარდეს, ვერ გავიგეთ ბრძანეთ თავიდან. გვერდში დაუდგებით თუ არა, სავარაუდოდ ეს შეკითხვა იყო. თუ ჩავარდეს, საკუთარ თუ დაუდგებით გვერდით მეთქეს. საქმე ჩავარდეს, რას გულისხმობთ ბატონო, იქნებ დამი კონკრეტოთ. საქმე
საქმე ჩავარდილია, მაგრამ ატი რო დაუდგეთ. აა, საქმე გასაგები. არა, შენი რა თქვით, უბრალოდ ხარვეზით მოდის ხმა. კი ბატონო, გასაგებია, გიპასუხებთ, რა თქმა უნდა. ბატონო ჩემო, რა შეიძლება საქმე? საქმე ჩავარდნილია, მათი საქმე ჩავარდა მაშინ, როდესაც 2013 წელს, როგორც თორნიკემ აღნიშნა, კოაბიტაცია გამოგვიცხადა ქართულმა ოცნებამ, სწორედ მაშინ ჩავარდა. ეხლა ძალიან გართულებული საქმეა, გართულებული ამბავია. ჩვენ არაერთგზის მინდა გითხრათ, რომ აი სწორედ ის, რაზედაც თორნიკე საუბრობდა, რეზოლუციის პროექტი რომ იყო შეტანილი, რომ ქართულ ოცნებას ვთხოვდით პირდაპირ, ის მოთხოვნა, რაც ჰქონდა 2012 წელს, მე როგორც სათხოვნელად გაგვიხადა საქმე, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა მოეშორა, იმიტომ რომ ჩვენ ჭრეტდით და ვიცოდით, რომ აქამდე მივიდოდა. ამ ხნის განმავლობაში, როგორც გადაშლილი წიგნი, ასე ვთქვათ, აი ბოდიშს ვიხდი, ჟარგონი უნდა ვიხმარო, შპარგალკა ვიყავით ჩვენ ქართული ოცნებისთვის პარლამენტში თუ პარლამენტს გარე და პირდაპირ ჩვენი ქმედებებით, ჩვენი აქტივობით ვეუბნებოდით, რომ ეს არ გააკეთო, იმიტომ რომ შენ დაიღუპები და დაღუპავ ხალხსაც. ქართულმა ოცნებამ არისმინა კი არა, საერთოდ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ 2020 წელს ჩვენთან ერთად უარი რომ განაცხადეს, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა და გაყალბებულ პარლამენტში არ შევდივართო, რომ თქვეს ხო? პირველ რიგში ჩვენ გვიყარა კენჭი ქართულმა ოცნებამ და მაშინვე დაგვიკმაყოფილა ეს განცხადება და გამოგვიშვა პარლამენტი და რომ იქ ჩვენი აზრი, თქვენი აზრი და ეროვნული აზრი არ გაჟღერებულიყო, სამაგიეროდ კენჭი რომ უყარეს იმ ნაციონალური მოძრაობის განცხადებებს, იმათ უთხრეს, რომ არაო კაცო, თქვენ გჭირდებითო, თქვენ აუცილებლად აქ უნდა დარჩეთო. იქ ელისაშვილი აუცილებელი იყო, გირჩი ყოფილიყო, აუცილებელი იყო იქ, რა ქვია, სხვადასხვა ნაციონალური მოძრაობის თავკაცები ყოფილიყვნენ. ანუ ყველანაირად კარი მოგვიხურა, უფრო მეც გეტყვით. ძალიან სამწუხარო ამბავს ქართულმა ოცნებამ, ისიც კი იკადრა 2020 წელს, რომ რაღაცნაირად თქვენი აზრი პატივცემულო, თქვენი აზრი რომ ჩაეხშო, თქვენი არჩევანი რომ ჩაეხშო, ჩვენ საარჩევნოდ კომისიის წევრი ყველა ინსტანციაზე საუბნო იქნებოდა თუ საოლქო და ასე და ასე შემდეგ, ხო, ცესკო, ყველა წევრი გაგვიუქმა დღიდან ამ გაუქმებისა, ანუ რას ნიშნავს, რომ შენ 2024 წელს უკვე სრულად უუფლებო ხარ და შენ ხმებს იმარჩევნებში ვერავინ ვერ დაიცავს, ანუ განცირული ხარ ფაქტიურად, ხო? ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ბრძოლა და დღესაც სასამართლო დარბაზში არის ეს, სასამართლო სისტემაში არის ეს ჩვენი განაცხადი და დღესაც გვიწელავს აგერ უკვე 4 წელია ქართული ოცნება და გვეუბნება, რომ აი ჯერ არ მიგვიღია გადაწყვეტილება, ჯერ სასამართლო ფიქრობს და ფჭობს. ანუ ყველანაირად ქართული ოცნება ისეთ რას გვეუბნება, რომ არ გჭირდებით, მოგშორდით ჩვენ თვითონ ვიზა თუ არა ნამდვილად, არაჩვეულებრივი კითხვა, ის კი არა რომ ჩვენ ქართულ ოცნებას დაუდგებით და ქართულ ოცნებას გადავარჩენთ. არა ბატონო ჩემო, ჩვენ გადავარჩენთ საქართველოს, აი ეს ეროვნული ძალა გადავარჩენთ. ჩვენ ნუშევალ შეცდომაში და ნუ გვეგონება რომ ჩვენ არჩევანი ნაცებსა და ქოცებს შორის უნდა გავაკეთოთ. არა ბატონო, ეროვნული ძალების დრო მოვიდა. აი ეროვნული ძალების გაერთიანებისა, რომელიც ასე წარეთ არ სურდა ქართულ ოცნებას და მიგვიყვანა დღეს აქამდე, რომ ნაცებს გვიბრუნებს უკან და ისევ საბრძოლველი გვაქვს, ხო? გავერთიანდეთ ეს ეროვნული ძალები და ჩვენ ჩვენი სათქმელი თქვა და აზრი და ჩვენ მოვიდეთ ხელისუფლებაში რა. არა გვაქვს მაგის შენოდა საშუალება, რომ ჩვენ ეს ქვეყანა ეროვნულად ვმართოთ? ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, აუცილებლად მოგიწევთ ბრძოლა თქვენს, მეც, თორნიკესაც, ეროვნულ ძალებს გაერთიანება მოგვიწევს, მაგრამ ქართული ოცნების და ივანიშვილის გადასარჩენად არა, თავის თავზე თვითონ იზრუნონ, ასე ხო უნდათ, ქვეყნის გადასარჩენად. ბოდიშს ვიხდი, ზარია, კიდევ ფიქრობ ამ უწურავად გიპასუხეთ. ზარია, პირდაპირ ეთერში ბრძანეთ, გისმენთ. არის მის თქვენი ხმა ხმამაღლა თუ შეიძლება? ხმა არის მის ხმამაღლა. Please wait. დიახ, ბრძანეთ. გაითიშა ზარი, სამწუხაროა. თორნიკე, ხედავთ, აი კვლავ მოსახლეობა ისე ვიქამდე მიდის, რომ არჩევანის წინაშე უნდა დადგეს. და ეხლა სწორედ აი ამ ზარის საპასუხოთ, მე ძალიან სწრაფად ვისაუბრებ და მოგცეთ საშუალება, რომ ვისაუბროთ თქვენს. ქალბატონი მეუბნება, ძალიან გულანთებული ჩვენი მომხრე, სრულიად შემთხვევით ამ ორი დღის წინ შემხვდა ქუჩაში და მეუბნება, რომ ქალბატონო ერმო, აი გიჟდები ისე მე და პატრიოტ ალიანსის ხელისუფლებაში მოვიდესო, ისე მწამს, ისე მჯერა თქვენიო, აი დღიდან დაარსებისო თქვენს გვერდით ვარო. მაგრამო არჩევნებზეო მეო წავედიო და ქართულ ოცნებას მევეცხმა, იცით რატომო? ვიცოდიო რომ გაგიყალბებდენო და ოღონდ ნაცები არ მოსულიყვნენ, ისევ ამათ ვაძლევდითო.
აი რისთვის გაკრიფეს ეს შუაგი ეს რომ აი ესეთი ბატონი რომელიც ფიქრობს რომ ეხლა ქართული ოცნება გადასარჩენი ემად ნაცები არ მოვიდნენ უნდა დავაწყნაროთ ჩვენი პატივცემული მსმენელი აბსოლუტურად ყველა რომ ნუ გეშინიათ ნაციონალური მოძრაობა აქ ვერას დროს მოუბრუნდება და ქართულ მოძრაობამ თავის ნაბიჯებზე აგოს პასუხი დახმარება უნდა მიხვდა რომ ეროვნული ძალებია გვერდში დასაყენებელი მიხვდა რომ იმ პარლამენტში მარტო არ უნდა ებრძოლოს იმათ ხო მიხვდა რომ ეხლა უკვე ეროვნულ ძალებს აქვს თავის სიტყვა სათქმელი მოგმართოს და კი ბატონო გვითხრას რა უნდა როგორ უნდა მოვიქცე და ჩვენ ჩვენს გასაკეთებელს ყოველთვის გავაკეთებთ ერთი მინდა დავამატო ირმა აი ბატონის კითხვაზე ა ნურავის ნუშეეშინდება ნაციონალური მოძრაობა კარგად გვაქვს დათვლილი თუ რა ელექტორატი გააჩნია და რამდენი ამორჩეველი ყავს ამათ ისინი ვერასოდეს ვერ მოვლენ ხელისუფლებაში და მათ რომ არ ყავდეთ ქართული ოცნება და ის აი ესეთი თეატრალური წარმოდგენები რასაც ორი თვეა უყურებთ რომ ერთმანეთს აგენტებს ეძახიან და არც ერთი არ კითხულობს რატო ვარ აგენტი შენ იმის აგენტი ხარ, შენ ამის აგენტი, აი ამ აგენტობით საუბარში, აი ასე გადაყავთ ეს საზოგადოება და აფიქრებინებენ იმას, რომ მხოლოდ ეს ორი ძალა არის. ძალიან დიდი ძალა არის საქართველოში ეროვნული, ნამდვილად ქართული სამშობლოს მოყვარული ძალები ბევრი ვართ. ყველანი გავერთიანდებით ისევე ჩვენი, თქვენი გვერდში დგომით და დარწმუნებული ყავით, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერასოდეს ვერ მოვა და ქართული ოცნებაც ვეღარ შეძლებს ნაციონალური მოძრაობის აი ესე გამოყენებას და გარეცხოს. თორნიკე, იცით რა უცხოებად უნდა კითხოთ მე, ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ძალიან ტკივა მე ეს თემა, აი მართლა ძალიან ტკივა. მე რჩივნა რომ აი ახლა გარეთ თქვა სიტყვაზე ახლა ნურავი ნუ მომედავება აქ ისე ვაბობს ციფრებს 5000 ახალგაზრდის დადგომას მე რჩივნა რომ 10000 ძველგაზრდა მდგარიყო იქ ანუ ჩვენი მომავალი თაობა ქვეყანა ვისაც უნდა ჩავაბაროთ ის ბავშვები დღეს აღმოჩნდნენ ვის ფლანზე და ვის ხელში რატო მოხდა თორნიკე ეს რა გაგვეპარა რა ვერ განსაზღვრეთ ჩვენ ისე რა არ გავაკეთეთ ისე რომ ბავშვები სწორი აზროვნებით კრეატიული აზროვნებით დღეს იდგნენ იქ სადაც ჯანსაღი ძალამით უმეტეს ჩვენ ნახეთ რომ გუშინ უკვე იმ აქციაზე ნაციონალური მოძრაობა ავიდა დადგა სიტყვით მიმართა ანუ ამ ბავშვებისთვის ეს უკვე მისაღები ძალაც კი არის რა მოხდა თორნიკე რა ხდება ეს ვერ დაგეთანხმები ერთმა ერთ რამეში მხოლოდ რომ ნაციონალური მოძრაობა იმ გულანთებული მართლა სამშობლოს მოყვარული იმ ლამაზი ახალგაზრდა თაობის თვის მისაღები არის. ძალიან ხშირად გვაქვს ურთიერთობა ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან. 177000 სტუდენტი ყავს საქართველოს. დიახ. ეხლა აქედან ნუ 30000 ნუ უცხოეთიდან შემოსული სტუდენტი არის, მაგრამ იქ 5000 და 10000 ის გულანთებული სტუდენტი, რომელიც გამოვიდა, რომელიც თავისი ვერ ვიტყვი გამოუცდელობით, უბრალოდ იმ პერიოდში, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ბატონობდა ამ ქვეყანაში, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ადამიანებს აწამებდა, ისინი ძალიან პატარები იყვნენ, მათ არ იციან, არ ქონებიათ შეხება. ისე კარგათა ლამაზად ფუთავს ქართული ოცნება არასოდეს აღარ იზახის აი მათ დანაშაულებებზე ყურადღებას არ ამახვილებს არ დაისაჯნენ ის დამნაშავები მე სწორად ხედავ ამ ახალგაზრდების ფიქსო თუ დამნაშავე იყო მაშინ რატო არ დაისაჯა რატო დაისაჯა ერთეულობით ადამიანები და ამ მთლიანად სისტემის შექმნელები ისევ გარეთ დადიან ისევ კარნახობენ ტელევიზიები აქვთ ძალიან აქტიურად დებატებში ერთვებიან ეს ადამიანები მაგრამ აქ სამწუხაროდ ძალიან აქტიურად უყურებდით ჩვენ ამ პროცეს აქციების პროცესს როგორც კი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები გამოჩნდებოდნენ, ეს ახალგაზრდები ეცლებოდნენ მათ. არ ჩერდებოდნენ, არ მიდიოდნენ. ისინი არ ყოფილან ნაციონალური მოძრაობის გვერდში, მაგრამ სამწუხაროდ გუშინ გამოჩნდა და დავინახეთ, რომ ამ ახალგაზრდების იმ გულანთებულობას, იმ სამშობლოსადმი სიყვარულს ნაციონალური მოძრაობა იყენებდა სათავისოდ. ეს სიღრმისეულად განსახილველი თემა მაქვს, მაგრამ ბოდიშს გიხდით ზარია პირდაპირ ეთერში, ნუ დავალოდებთ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. მე ვერ ჩავთვლი პატრიოტოს ძალას ვერცერთ იმ პარტიას, რომელსაც გეზი აღებული აქვს ევროპისაკენ.
არც ერთი პარტია არ არის პატრიოტული. არც ქართული ოცნება და სხვათა შორის ეს სხვა პარტიებისგანაც მომისმენია. ევროპული მომავალი უნდათ. Да, არც ერთი პარტია არ არის ამ შემთხვევაში პატრიოტული, რაც არ უნდა მოიდომოთ. Да მე მაინტერესებს თქვენ მე მგონი კურსი კონდას საგარეო აღებული ევროპისტებს. ეგრე იყო? Ара, ნეიტრალიტეტი იყო და არის ჩვენი კურსი დღესაც. ნეიტრალიტეტი. 100,000-ობით ხელმოწერა გვაქვს შეგროვებული ნეიტრალიტეტი. გიპასუხებთ, გიპასუხებთ. ეს ის არაფერი. ჩვენი კურსი თავიდან ბოლომდე გახლავთ ნეიტრალიტეტი. მეცაც გეტყვით. როდესაც კონსტიტუციას თავისთავად ერგებდა ქართული ოცნება, მე არ ვიცი თქვენ ალბათ სავარაუდოდ არ გახსოვთ თუ არ ამ კითხვას არ დასვავდით. სწორედ ის ირმა ინაშვილი, ჩვენი მცირედი ჯგუფი, რომელიც იქ იყო წარმოდგენილი, მიუხედავად ამისა, აი ასე რომ დადიოდნენ კარდაკარდა ვითომ ქართული ოცნება, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციასთან ერთად და რაღა თქმა უნდა ჩვენც იქ საპარლამენტო პარტია წარმოდგენილები დავყვებოდით ამ კონსტიტუციის ასე ვთქვათ შექმნის პროცესს, აი სწორედ მაშინ ის ირმა ინაშვილი გახდათ, რომელიც დაჟინებით საპარლამენტო ტრიბუნიდან თუ კულუარებში მოითხოვდა პრივატულ საუბრებში, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ქვეყნის მთავარ დოკუმენტში ნუწერთ, რომ ჩვენი კურსი და ჩვენი სწრაფვა არის ევროატლანტიკური სივრცე. ეს არამც და არამც არ შეიძლებოდა, ეს იყო დაუშვებელი, იმიტომ რომ ზოგადად კონსტიტუციაში ეს კურსი არც იწერება და არ არის სავალდებულო. აი ჩვენ ვითხოვდით, რომ იქ, აი სწორედ ის ახალგაზრდობა, რაზედაც ახლა საუბრობთ, გარკვევით თეთრზე შავად უნდა ჩაწერილიყო, რომ ჩვენი ახალგაზრდები უნდა აღიზარდონ ეროვნული იდეოლოგიით. თუმცა ამაზე ჩვენ დიდი გაკვირვება მივიღეთ ქართული ოცნებისგან და რას ნიშნავს ეროვნული იდეოლოგია, რომელიც თურმე ზედმიწევნით სწოდნია ახლა დღეს ჩვენ ქართულ ოცნებას ხედავთ. პირიქით, ქალბატონო, ჩვენ გვაქვს 100,000-ობით ხელმოწერები. იმასთან დაკავშირებით ჩვენ გავაკეთეთ ეს ხელმოწერა, ფაქტიურად რეფერენდუმი ჩავატარეთ, სახალხო რეფერენდუმი, სადაც ეწერა, რომ ქართველ ხალხს სჭირდება ნეიტრალიტეტი. ქართველი ადამიანის ამოსჩევა არის, არჩევანი იყო ნეიტრალიტეტი. ჩვენ ვიხილავდით შვედეთის, იგივე შვეიცარიის, იქ ფინეთის და ასე და ასე შემდეგ ქვეყნების მაგალითს, რომ ეს ის ქვეყნებია, რომლებიც ყველასგან და მათ შორის ევროპისგანაც იღებენ ეკონომიკურ სიმდიდრეს, რაღა თქმა უნდა, იქ ეკონომიკური პროექტები, რომელთანაც თანამშრომლობა შეიძლება, იმიტომ რომ ეს ჩემს ქვეყანას გამოადგება, მაგრამ ის რომ შენ მე თითის დაქნევით მელაპარაკო და მითხრა რომ ზურგით უნდა შეათრიო რომელიღაცა პარტია დაგირში და კანონებში ესე რომ მერევა, აი ეს სრულიად დაუშვებელი, ასე რომ პატრიოტთა ალიანსის გეზი იყო, არის და რჩება ნეიტრალიტეტი. რას ნიშნავს? რომ მე ჩემს ქვეყანაში არც ერთი უცხოური ქვეყნის ბაზები არ უნდა იყოს, არც იმ ამერიკის, არც იმ ევროკავშირის და არც იმ ნატოსი და არც იმ თქვათ იმის, რა ქვია, რუსეთის. არ გჭირდება. ჩვენ უნდა ვიყოთ ეროვნულები. ეს არის ჩვენი ტრადიცია, ეს არის ჩვენი არჩევანი. ასე რომ პატრიოტთა ალიანსი ემხრობა იმ კურს, რომ ჩვენ მაქსიმალური სიმდიდრე უნდა მივიღოთ ეკონომიკური და გამორჩენა იგივე იმ ევროპასგან, ევროკავშირისგან, თუმცა ჩვენ ნეიტრალურები უნდა დავრჩეთ აი ამ მიმართულებით. თორნიკე, რამე სხვა დაამატეთ კიდე ცალი ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ არა გააგრძელოთ ახალგაზრდებზე საუბარი? ერთი ის მინდა დავამატო, რომ მე უშუალოდ პირადად ვიყავი ქვემო ქართლში ჩართული ამ გამოკითხვაში და არა მარტო ხელმოწერა, აუდიო ჩანაწერები გვაქვს და აუდიო ჩანაწერებით შევედით ჩვენ პარლამენტში, რომ ვითხოვდით, რომ არ მომხდარიყო ასე განზოგადოებულად ჩაწერა საქართველოს კონსტიტუციაში და საქართველოს კურსი უნდა აიღო ნეიტრალიტეტისკენ. რაღა თქმა უნდა, მშვენიერი. თორნიკე, ახალგაზრდებზე საუბრობდით და თქვენ ბრძანეთ, რომ აი გუშინ ჩვენ ნახეთ, რომ უკვე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ავიდნენ სცენაზე და ეს პრეცედენტი შარშან რომ მოხდა, ნახეთ, რომ 80% მაშინვე ბავშვების დაიშალა. ხომ არ მოხდა შეცდომა, ხომ არ იყო ეს ქართული ოცნების შეცდომა, ხომ არ არის მორიგი, რომ აი შარშან რომ ჰქონდათ ეს პრეცედენტი და თავს რომ იმართლებდა ქართული ოცნება, რომ ჩვენო აქო ახალგაზრდებს ხედავთო და სისხლის ზღვის გვეშინიაო და თანო მოსახლეობა ინფორმირებული არ არისო. ხომ არ უნდა ევლოთ ასე კარდა-კარდა აუდიტორია თუ ამ ერთი წლის შემდგომ კვლავ ამ კანონის მიღებას აპირებდნენ და უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდებინათ ამ ჩვენი ახალგაზრდებისთვის? მივიღებდით დღეს ამას, რასაც ყვებულო? რა თქმა უნდა არ მივიღებდით. ირმა, პირველი დავიწყოთ, რომ პირველი ნიშნები იყო აი ამ ახალგაზრდებში, როდესაც განათლების სისტემა შეცვალეს ძალიან
არა ქართულად, არა ეროვნულად, ამოიღეს თითქმის ყველაფერი ეროვნული, ამოიღეს განათლების სისტემიდან ჩვენი მართლმადიდებლის მართლმადიდებლობა, ეკლესია გამოიყვანეს სასწავლებლებიდან. პირველი ეს იყო ნაბიჯი, ეს იყო ქართული ოცნების შეცდომა. კი, მართალია ნაციონალურ მოძრაობამ დაიწყო ეს პროცესი, მაგრამ უკვე საკმაოდ დიდი ხანია, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაშია და თავისუფლად შეეძლო ისევ რომ შეეცვალა. იმაზე მეტი ვიდრე ნაციონალური მოძრაობა. დღეს, როდესაც ქართული ოცნების ხელმძღვანელობა და უფროსები რო იძახიან, რომ აი ახლა დავჯდებით ჩვენ სტუდენტებთან და დავიწყებთ საუბარს, სად იყვნენ ამდენი ხანი? რატომ არ საუბრობდნენ ამდენი ხანი ამ ახალგაზრდებთან? რა თქმა უნდა, ქართული ოცნების უდიდესი დანაშაულია, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ ძალიან აქტიურად გამოიყენა. ხიდაშილ ბერძენიშვილებს ლექციების საკითხის უფლებას და კიდევ რამდენი ინსტიტუტი არის, რომ რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ გამოჩნდა პირველივე ის უნივერსიტეტები, რომლებიც შეუერთდნენ, ეს ისი ხელდასმული უნივერსიტეტები იყო. ზარია პირდაპირ ეთერში, ბრძანეთ, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. ჰალო. ბატონო ერება. ბატონო. მოგესალმებით, ბატონო ერება. მოგესალმებით, ბატონო, მოგესალმებით. მე ხველი ის ვარ, მაყურებელი ვარ და ძალიან მიყვარხარ სუკვერა. გაიხარეთ, მაგრამ. ბატონო ერება. ბატონო. ეს თქვენ ის თქვენ ტელევიზიას პასტანად უყურებ მე და მე მინდა რომ თქვენ უკვე გამოხვიდეთ. ვარო ტელევიზიის ლაპარაკი არ შვედის, ქუჩაში რა გამოხვიდეთ, ქუჩაში რა ბატონეირმა. თქვენი მომხრეები ვარ სუკველა და სუკველა გამოვალ. საქართველო იქცევა კაცო. გაიხარეთ, საიდან რეკავთ ბატონო, საიდან ბრძანდებით? აჭარიდან ვარ, აჭარიდან ხალბატონოი. აჭარიდან, გაიხარეთ აჭარაში როგორი როგორი მხურვალე მხარდამჭერები. უღრმესი მადლობა ბატონო. აი თქვენ ალბათ გამოგჩათ დაახლოებით ორი ზარის წინ იყო ზარი შემოსული, რომ ბატონს გავეცით პასუხი. ეჭვი არავის შეეპაროს. ჩვენ ჩვენს ქვეყანას არავის დაუთმობთ. ჩვენ ჩავაბარეთ ეს ქვეყანა ქართულ ოცნებას, მაგრამ როგორც ჩანს ვერ უვლის ისე როგორც მოსავლელია. ვერ უვლის, იმიტომ რომ მას დრო აღარ დარჩა ქვეყნის მოსავლელად, იმიტომ რომ 12 წელი ნაციონალურ მოძრაობასთან ბრძოლაში და კამათში და კოაბიტაციაში გაატარა და ჩვენ დასაკარგი დრო და წლები ნამდვილად აღარა გვაქვს და ეხლა იქ ევროპას რა მოუნდა და ამერიკას რა მოუნდა და ქართულ მოოცნებამ რა დასთმოდა, რა არ დასთმოდა, ვის დავალებებს ასრულებს, ეს სრულებით აღარ გვაინტერესებს რა. ჩვენ ეროვნული ძალა ვართ, დრო მოვიდა ეროვნული ძალებისა. რატომ? იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყანა გადარჩება, ის განადგურდება. ხომ ხედავთ რომ ქვეყანა უკვე გადასარჩენია? აი გლეჯენ, აი ეს მარტი მამრავლებად ქშლიან უკვე და ამიტომ მართალია, აბა რისი ძალა ვარ ჩვენ ის ეროვნული ხალხი, რისთვის ვიბრძვით ჩვენ ამდენი ხანი და რატომ არ გამოვდიოდით თორნიკე, არ გამოვდიოდით ჩვენ ამდენი ხანი და არ ჩანდით პოლიტიკურ ასპარეზზე, რომ იმ თავითვე როგორც კი ჩვენ მიხვდით რომ ქართულ ოცნებას არავისი მოსმენა არ უნდა და მით უმეტეს პატრიოტ ალიანსი შეაყარა კიდეს წერსვი და მაინც თავის წისქვილზე წყალს ისე ასხავდა როგორც მას უნდა და რომ შენი თქმის არ იყოს არჩევანის წინაშე რომ დაეყენებინათ რომ ის ცუდია და მე ის მოვა თუ არა მე უნდა ამირჩიო, ხო? აი ჩვენ თქვით რომ კი ბატონო, მიყევით დინებას და რასაც მიიღებთ ბოლოს ნახავთ. აი მიიღეს ის რაც მისაღებია. მიუხედავად იმისა რომ ქართულ ოცნებას ჩვენ თავაზობთ არა ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარესაც გარეთაც პოლიტიკური პროცესების დალაგებას და ურთიერთობას. ერთი აუცილებლად დავამთავროთ რა ბატონო ერმა ახალგაზრდებს. აუცილებლად სათქმელი არის. იქიდან გამომდინარე რომ აი ამ ორი თვის განმავლობაში, რასაც ჩვენ ამ ქუჩის აქციებს უყურებთ, იმ ჩვენი ახალგაზრდების გულანთებას უყურებთ, არავინ არ თქვას რომ ეს ახალგაზრდები არის ან ოცნება, არის ან ნაციონალური მოძრაობა. ეს ახალგაზრდები არიან ნეიტრალურები. მათ რამოდენიმე ჯგუფები იყო, ეს გატრეინინგებული ჯგუფები იყო რამოდენიმე ახალგაზრდების, ვინც აი ამ ახალგაზრდების გულანთებულობას იყენებდა და თუ დააკვირდებოდით აქციებზე როგორ იქცეოდნენ. დღეს გამოყენებულები არიან თორნიკე და გუშინ გამოჩნდა, როდესაც აღარავინ მოусმინა ახალგაზრდებს, ყველამ გაწიეს ახალგაზრდები და ერთმანეთს ასრებდნენ ტრიბუნაზე ასვლაზე. თორნიკე, ზარია პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, ბრძანეთ. გამარჯობა, ქალბატონოიმა. მოგესალმებით. მე ხელმძღვანელი თქვენ სუმარ ბატონ თორნიკეს და ქალბატონოიმა, თქვენ განეცესით რაღაცა რომ შემოგთავაზობს ოცნებამ რაღაცა ისეთი კარგი და ჩვენ ხარში ამოუდგებით, მაგრამ აი
რა შეიძლება ოცნებამ კარგი შემოგთავაზოთ? არასწორად გაიგე თქვენ ახლა ინტერპრეტირებას ახდენთ ჩემი სიტყვების. შემოგთავაზოს არ მითქვამს. Ну, დახმარება რაღაცა კარგში დაგეხმაროთ და რა შეიძლება აი ოცნებამ შეესთავაზოს პარტიას, რომელსაც შეიძლება შეესთავაზოს ის რომ სხვა პარტიებსაც თქვენს გარდა, სხვასაც რომ აი მოდი ჩვენ სოციალურ უსამართლობაზე და მოსახლეობის ყველაზე თვალი დაუჭეთ და პარლამენტში მოგახვედრეთ, რათა თქვენ არ გააკეთეთ ასიანიცი. ან იმას ნუ მაინც იყვით, რომ მასები ვეღარ მოდიანო და რაღაცა პროცესს დაგინიშნავთ, როგორც ჯიჩეთ შეგეთეთ. კარგით, გასაგებია, დროს ნუ არ დაგახარჯინეთ, პირდაპირ გიპასუხებთ ახლა, გასაგებია, ბატონო, სულ 10 წუთიც არ გჭირდება და კიდევ სხვა თემები გვაქვს. ბოდიშს მიხვდით, მიხვდით თქვენს ის. ქართულმა ოცნებამ ჩვენ პარლამენტი კი არ უნდა შემოგთავაზოს და ფულები კი არ უნდა დაგვირიგოს, როგორც თქვათ, არიგებს ხოლმე აქეთ და იქეთ, ვისაც სჭირდება. არა, ბატონო ჩემო, მან იცით რა უნდა გითხრას, რომ მე არ ძალმიც ევროპასთან, ამერიკასთან, რუსეთთან დალაგება ამ ყველაფრის, მე არ ძალუც და მოდი და თქვენ გააკეთეთ ეს, მოგცეს მაგის ლეგიტიმაცია, მოგცეს მაგის საშუალება. პატრიოტთა ალიანსი რუსეთში რომ ჩადიოდა და ჩვენ აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ ოსეთზე, სამხრეთ ოსეთზე რომ ვესაუბრებოდი და იმის დაბრუნებაზე და რომ ჩამოვიდოდი და ქართული ოცნაციონალური მოძრაობა რუსეთის აგენტებს რომ გვეძახდა და ქართული ოცნება რომ აყვებოდა, მოეცა ჩვენთვის ის ლეგიტიმაცია, მაშინ ჩვენ ხო დუმის და პარლამენტის დონეზე ხვდებოდით? მოეცა იმის საშუალება რომ გვესაუბრა მთავრობასთან, რომ მთავრობები შეგვეხედრებინა ერთმანეთისთვის? აი ამ ლეგიტიმაციაზე და აი ამ ძალა ზე საუბარი, ბატონო ჩემო, თუ არა თქვენ კარგად იცით, თქვენ ჩვენი მაყურებელი ბრძანდებით, ხმაც მეცნო თქვენი და ზედმიწევნით იცით თქვენ, რომ ჩვენ გაყალბებულ პარლამენტში და გაყალბებულ არჩევნებში არ შევედით და არ შევყევით ქართულ ოცნებას, თორე ჩვენ ვართ ის ზალა, რომელმაც ზუსტად იცის რა უნდა თავისი ქვეყნისთვის, თუ არა იმ პარლამენტში ჯდომით და მარტო იმ რაღაცა ერთმანეთის ლანძღვაგინებით საქმე არ გამოდის. საქმე გარეთ უფრო მეტი კეთდება, მერწმუნე და ქუჩაში უფრო მეტი საკეთებელია. თორნიკე, სულ ერთი ძალიან მცირე სამი წუთი გაგრჩება დრო და მინდა მიპასუხოთ ასეთ რამეზე. ქვეყნის პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომემ გამოსცა ასე ვთქვათ ქართული აქტი, ანუ ესეთი ქარტია, რომელზეც ხელი მოაწერა შვიდმა პარტიამ. ეს შვიდი პარტია ყველა გახლავთ ისევ ის ნაციონალური მოძრაობა და მისი ანაცვლელები, ახლა ჩამოთვლის საშუალება არ მაქვს. თუმცა ამ ქარტის მთავარი დანიშნულება ჩვენი პრეზიდენტის გადმოსახედიდან იცით რა არის? რომ აი ამ პარტიებმა, ვინც ამას ხელს მოაწერს, უნდა გაიმარჯოს, უნდა გაერთიანდეს, არჩევნებში უნდა გაიმარჯოს, ანუ უნდა შეიქმნას კოალიციური მთავრობა, მისი გადმოსახედიდან ეს შვიდი სხვადასხვა არის და კოალიციური მთავრობა იქნება ამათი შერწყმით და გაზაფხულზე უნდა დაინიშნოს ხელახალი დემოკრატიული არჩევნები და ხალხმა გააკეთოს თავისი არჩევანი. რაზე მიუთითებს ეს, თორნიკე, რას მეუბნება პრეზიდენტი აი ამ შვიდი ძალის არჩევნებში გამარჯვებით? სამწუხაროდ ჩვენ უკვე დავინახეთ, რომ პრეზიდენტი ყველანაირად კონსტიტუციური ფარგლებიდან გასული არის და ის უკვე მოგვევლინება როგორც ერთ-ერთი პოლიტიკური პარტია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი, როგორ გითხრათ, წინმდგომი და ნუ ცდილობს მედროშე, ერთ-ერთი მედროშეთ მოგვევლინება დღეს. Ну, იმ ქარტიაში შვიდი პარტიიდან ყველა მიცით, რომ ეს ერთი აღებული ნაციონალური მოძრაობა არის და ისევ ხალხის მოსატყუებლად არის აი ეს სატყუ არა გადმოგდებული აი ამ ქარტიის სახით, რომ ვითომ და აი ოპოზიციურად ხედავთ, იქ არსად არ არის ნახსენები სხვა ოპოზიციური ძალები, თუნდაც ის ეროვნული ძალები. რატომ არ დაუძახა მაშინ პრეზიდენტმა და რატომ არ გაიარა კონსულტაცია ეროვნულ ძალებთან და რატომ არ ხდება კონსერვატულ ძალებთან? გინდათ კონსერვატორული, გინდათ პატრიოტთა ალიანსი. ძალიან ბევრი პარტიები არის ესეთი პარტიები, რომლებსაც არ ხვდება პრეზიდენტი. ეს არის ხალხისთვის ისევ მოსატყუებლად, ხალხის სატყუ არ არის და მართლაც სწორი თქვით რა. სალომე ზურაბიშვილი მოგვევლინა ნაციონალური ოცნების მედროშე. ანუ პრეზიდენტი გვეუბნება, რომ ამ არჩევნებში უნდა გაიმარჯოს ნაციონალურმა მოძრაობამ და ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს. თორნიკე, ჩვენი დრო ამოიწურა. უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ დავემშვიდობებით ბატონ თორნიკეს და სულ მალე არ გადართოთ, შემოგიერთებით მე კვლავ სხვა სტუმართან ერთად. დროებით.